ვარიაციები მუსიკალურ თემაზე. ზაქარია ფალიაშვილის მუსიკით ვიწყებთ დღევანდელ ჩვენ გადაცემას, რომელიც არის პირველი იმ ციკლიდან, რომელიც მიეძღვნება ჩვენ ყველასთვის საყვარელ კონსერვატორიას. წელს არის თბილისის მანუს არაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის იუბილე, დიდი იუბილე. 100 წლის ხდება კონსერვატორია. აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველი უმაღლესი სასწავლებელი საქართველოში. და ამ თემაზე სასაუბროთ კონსერვატორიის გახსნაზე ამ პირველ გადაცემაში მონაწილეობისთვის მოვიწვიეთ კონსერვატორიის ალბათ ყველაზე ასაკოვანი მემატიანე ბატონი გულბატორაძე. ბატონო გულბატ, დიდი მადლობა, რომ შეწუხდით, მოგრძანდით ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა და თქვენ ბუნებრივი გახსნაზეა ისაუბრებთ მხოლოდ იმ მასალის საფუძველზე, რომელიც მოგვეპოვება და თქვენ ეს ისტორია ყველაზე კარგად იცით. დიახ. შეიძლება? დიახ, რა თქმა უნდა. დიახ. ერთი დიდი მადლობა. ასეთი მოწვევისთვის ჩემთვის ძალიან საპატიო არის. ესეიგი ჩვენი და ჩემი პირადად საყვარელი კონსერვატორიის 100 წლისთავი. აი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არის პირველი უმაღლესი სასწავლებელი მთელ ამიერკავკასიაში. ესე იგი უნივერსიტეტსაც კი უსწრებს 1 წლი, უნივერსიტეტი 18-ში გაიხსნა. დიახ. და 100 წლისთავი არის და ქართული მუსიკალური კულტურის დიდი მიღწევები, რომელიც მას ამ ერთი საუკუნის მანძილზე ჰქონდა, მჭიდროდ, უმჭიდრო ესაც არის დაკავშირებული თბილისის კონსერვატორიასთან. ყველა, თითქმის ყველა ქართველი კომპოზიტორი დაკავშირებული იყო ან პედაგოგიურად, ან როგორც ყოფილი სტუდენტები ჩვენ კონსერვატორიასთან და მისი ადგილი და მისი ღვაწლი, ასე ვთქვათ, ქართული მუსიკის ისტორიაში, ნუ ფასდაუდებელი არ ექვემდებარება გადაფასებას. ჩვენ შევეცდებით, რომ ამ ციკლში, ჩვენი გადაცემების ციკლში თანდათან გავაცოცხლოთ კონსერვატორიის ისტორია, მოვიწვევთ მის აღზრდილებს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რომლებიც გაიხსენებენ თავიანთ პედაგოგებს და ასე ცოცხალი სურათი გვინდა, რომ შევქმნათ კონსერვატორიისა. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, აუცილებლად ალბათ პირველ რიგში უნდა ვახსენოთ ისეთი დიდი ფიგურა ქართული მუსიკისთვის და კონსერვატორიისთვის, რომელიც იქცა ძალიან მნიშვნელოვან ფიგურად. ეს რუსი მუსიკოსია, ძალიან ცნობილი რუსი კომპოზიტორი, პიანისტი შესანიშნავი, ანტონ რუბინშტეინი, ხომ? რომელმაც დაუდო საფუძველი ჯერ სასწავლებელს, მაგრამ რომლის ბაზაზეც მეორე უკვე კონსერვატორია შეიქმნა. ანტონ რუბინშტეინი გენიალური პიანისტი და სხვადასხვა შესანიშნავი კომპოზიტორი. ოპერა დემონი დღემდე ცოცხლობს და არსებობს. მისი ის რომ არის სპარსული სიმღერები, ბერსიცკი, შედევრი არის. ჩვენ მოვისმენთ, მაგრამ ჯერ მაინც მინდა ამ ფაქტზე ვისაუბროთ. ო, აი ეს ფაქტი ის არის, რომ მან ესე იგი 1000
891 წლის აგვისტოში, თვალწვდები 20 აგვისტოს, მოაწყო საქველმოქმედო კონცერტი ოპერის თეატრში, რომლის შემოსავალი მთლიანად შევიდა ამ ფონდში, რომელსაც დაკისრებული ჰქონდა აი კონსერვატორიის დაარსება და ამდენად ჯერ სასწავლებლის უკვე შემდეგ რომელიც გადაკეთდა მერე კონსერვატორია პირველი სასწავლებლის რომელიც შემდგომ გადაკეთდა კონსერვატორიად და რუბინშტაინის ღვაწლის გადაფასება შეუძლებელია სხვადასხვის კონსერვატორიის აი ფასადის მხარეს, საჩინო მხარეს არის მისი ძეგლი ხომია. ერთი კურიოზული შემთხვევა მაგონდება. ესე იგი, რუბინშტეინი როგორც ჩანს, მსგავსებოდა ახალგაზრდა ბეთჰოვენს და გამოჩენილმა ქართველმა პოეტმა ვალერიან გაფრინდაშვილმა ასეთი ლექსი დაწერა: ბეთჰოვენის ქანდაკებას კონსერვატორიის მარჯვენა კედელში. აი, ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება, ვინც ჩვენ ინტერნეტით გვადევნებს, შეგახსენებთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ეთერშია ტალღაზ FM 102.4 და აგრეთვე შეგიძლიათ ინტერნეტით მიგვადევნოთ თვალყური რადიო 1 G-ზე. აი, ჩვენ ახლა ფოტო მასალასაც ვაწვდით, ზოგიერთი ვიდეო მასალაც გვაქვს და აი ეს არის ერთ-ერთი პირველი ფოტო კონსერვატორიისა, აი ბატონო გულბათ ჩვენს ვაჩვენებთ ამას, სადაც ჯერ არ დგას ანტონ რუბინშტეინის ძეგლი ამ კუთხეში, ჯერ არ არის ანტონ რუბინშტეინის ძეგლი. მაგრამ აი მომდევნო ფოტოს, რომელსაც ეს კონსერვატორია უკვე დღეს აღდგენილი კონსერვატორია და გალამაზებული, აი ამ ფოტოზე კი დღევანდელ კონსერვატორიის ფოტოზე სწორედ ეგ ძეგლი ახლა ამშვენებს და აქვე უნდა ითქვას ალბათ რუბინშტეინთან ერთად უნდა მოიხსენიოთ ჩვენი არაჩვეულებრივი საოცარი ადამიანები. წყალობით გაიხსნა კონსერვატორიის შენობა, აშენდა შიმკევიში, იყო არქიტექტორი მან აშენა და დარბაზი ჩვენი საყვარელი მცირე დარბაზი, აი 4 წელს პირველი კონცერტი 1904 წელს, ანუ დარბაზის გახსნა წინ უსწრებდა კონსერვატორიის გახსნას. ო, კონსერვატორიის გახსნას. სასწავლებლის გახსნას. კი. და აქ უნდა მოიხსენოთ ალბათ ზუბალაშვილები, ხოცმები ზუბალაშვილები, რომელთა საქველმოქმედო საქმიანობითაც სახსრები მოიციეს. რასაგვირველია, რასაგვირველია. და კიდევ სასწავლებლის აშენებაში ალიხანოს მიუძღოდა კიდევ დიდი წვლილი. საგურელია. დიახ. ეხა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პატივი მივაგოთ ანტონ რუბინშტეინს და მისი საფორტეპიანო მელოდია მოვისმინოთ. მე ვთხოვ რეჟისორს რომ ჩართოს ეს ფირი და ჩვენ პარალელურად ფოტოებსაც მივაწვდით. აქვე შეგახსენებთ რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერია 240-91-92 ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი გულბატონი და ჩვენ კონსერვატორიის 100 წლის იუბილეზე დავიწყეთ დღეს გადაცემების ციკლი. მაშასე ანტონ რუბინშტეინის მელოდია. Thank you.
თქვენ მოისმინეთ ანტონ რუბინშტაინის მელოდია. შეგახსენებთ, რომ დღეს საუბრობთ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორ ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიაზე, მის იუბილესთან დაკავშირებით. პირველი გადაცემა გვაქვს და ჩვენი სტუმარი გახლავთ პროფესორი გულბათ ტორაძე. ანტონ რუბინშტაინი, ვინც გვიან შემოგვერთდა, ჩვენ პროგრამაში ჩაერთო, ვინაიდან სწორედ მისი საქველმოქმედო კონცერტით ჩაეყარა საფუძველი, იმ თანხით ჩაეყარა საფუძველი სასწავლებლის აშენებას, რომლის ბაზაზე უკვე 1917 წლის 1 მაისს გაიხსნა კონსერვატორია, რომელსაც 24 წელში მიენიჭა სახელმწიფო სტატუსი და უკვე მოგვიანებით 57 წელს ვანო სარაჯიშვილის სახელი. ამაზე შემდეგ გადაცემში ვისაუბრებთ. ახლა კი მოდით დავიწყოთ, გაიხსნა კონსერვატორია და მისი პირველი რექტორი. ვაი მე ხო ამას. ჩემი ასაკის წყალობით თქვენ წარმოიგინეთ, აი პირველ რექტორს, პირველი რექტორი არ მინახავს. არ მინახავს. იმიტომ რომ ცოტა ხანს იყო რექტორად, იმიტომ დიდ ხანს მუშაობდა აქ მუსიკალური სასწავლებლის დირექტორად, მაგრამ შემდგომ უკვე წავიდა რუსეთში, ნიკოლაევი. ხო და შევესწარი კონსერვატორიის მთელ პროფესურას, იცით, შევესწარი. საქმე იმაშია, რომ მე სწავლობდი მუსიკალურ ათლეტში, რომელიც ამ კონსერვატორიის შენობაში იყო 47 წლამდე. ეგი მე ისე დავამთავრე მუსიკალური ათლეტი ქალბატონ ანასტასია ვესალაძის საფორტეპიანო კლასით, რომ აი ბაშა თქვენ თვალწინ იყო ჩემ თვალწინ იყო ხო მთელი ეს კონსერვატორიის პროფესორა ჩემ თვალწინ იყო ათლეტის ხელმძღვანელობა და დირექტორი იყო ბატონი თაკთაკიშვილი და რა ქვია ოთარი თაკთაკიშვილის ბიძა და დალავნებულად ამის მოწმე გავხდი. ის კი არა, აი რექტორები ერთი 20-მდე დირექტორი და შემდგომ რექტორები. რექტორები დაიწყო ტუსკიას მოსვლით 56 წლიდან. მანამდე ქვიოდათ დირექტორები. ყველას შევსწარი. ალექსანდრე ჩერეპნინი იყო ხო ნიკოლაევის შემდეგ? ალექსანდრე ჩერეპნინი იყო. ჩერეპნინი იყო. და მე იყო ფალიაშვილი. ფალიაშვილი ორჯერ იყო. არაყიშვილიც იყო პერიოდულად იკოლტოვი. პერიოდულად იყო ხო და ყველა მაგას შევსწარი მე. წარმოიგინეთ ცოცხალი ფალიაშვილი არ მინახავს მე, მაგრამ მის გასვენებას შევესწარი. მამაჩემის მაღალი კაცი იყო, მხრებზე ვეჯექი და ჭავჭავაძის ქუჩის. ისეთი ფაქტია, რომ დაგამახსოვრდა. ხო, დამამახსოვრდა, როგორ დაასაფლავეს ბატონი ზაქარია იქ და და შემდგომ რექტორებს ვუძღოთ შევესწარი, დიახ. აი ალექსანდრე ჩერეპნინი, ეს კომპოზიტორი, რომელიც ქმნიდა, დღეს სრულდება მისი ნაწარმოებები და ის მჭიდროდ იყო დაკავშირებული საქართველოსთან, უყვარდა საქართველო და ჩერეპნინი, მე ჩერეპნის არ შევსწრები ვარ, გასაგვირველია, მაგრამ ჩერეპნის ყავდა ვაჟი, ნიკოლაი ჩერეპნინი, რომელიც აქ 60-იანი წლების ბოლოს იყო ჩამოსული და ოთაშურის მას გულწილად დახვდნენ მისი თანაკლასელები თავის დროის, რომლებიც მასთან ერთად სწავლობდნენ აქ კონსერვატორიაში და მან კონცერტი გამართა და ის ამბობდა, რომ ჩემთვის ყველაზე საყვარელი ქალაქები არის პეტერბურგი, მოსკოვი და თბილისი, იმიტომ რომ აქ გაიარა ჩემმა ბავშვობა. აი ალექსანდრე ჩერეპნინის ნაწარმოებიც აქვს დაწერილი, სუიტა, ქართული სკეჩები, ესე ქვია და აი ახლა ჩვენ საშუალება გვაქვს მოვისმინოთ პატარა ფრაგმენტი აქედან, რომელსაც ქვია ერთი ნაწილია, ეს არის შოთა და თამარი. ასეთი ნაწილია. ერთ-ერთ ნაწილში ქალაქური სიმღერაც აქვს გამოყენებული ამ სუიტაში. აი მოვისმინოთ ახლა პატარა ფრაგმენტი, რომლის ფონზეც რაღაც თბილისის სურათებია წარმოდგენილი.
თქვენ ისმენთ ფრაგმენტს ალექსანდრე ჩერეპნინის ნაწარმოებიდან, ქართული სუიტიდან, თამარი და შოთა ასე ქვია ამ ნაწარმოებს, ამ ნაწილს კონკრეტულად, და შეგახსენებთ, რომ ალექსანდრე ჩერეპნინი იყო ჩვენი კონსერვატორიის ერთ-ერთი რექტორის, სამი წელი ხელმძღვანელობდა ჩვენ კონსერვატორიას. რუსი მუსიკოსებიდან კიდევ ცოტა ხანს იყო, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი იყო იპოლიტოვ ივანოვის რექტორობაც, დირექტორობა უფრო სწორედ, როგორც თქვენ ძანეთ, ბატონობად ის იყო დირექტორი. დიახ. დიახ. აი, სხვათა შორის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იმ გაგებით, რომ ამ დროს სწავლობდი, სწორედ ამ დროს დაამთავრე კონსერვატორია, იყო ბატონი გრიგოლ კილაძე, რომელიც სხვათა შორის იყო კონსერვატორიის ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული და მნიშვნელოვანი დირექტორი. დიახ. აი, 44 წლიდან 51 წლამდე იგი იყო და სწორედ ამ დროს სწავლობდი მე. იყო მკაცრი, მომთხოვნი და რასაგვირელია მაღალი კვალიფიკაციის კომპოზიტორი. მისი ნაწარმოებები ორზის, სტალინური პრემიის ლაურეატი იყო. დიახ. ბატონობად. შემდგომ უკვე ფილის რექტორ დირექტორებს უწოდეს რექტორები. ეს ტუსკია იყო, ეს ჩემი ასპირანტურის დროს იყო, და ოთარ თაკთაკიშვილი და ცინცაძე ჩემი მეგობრები იყვნენ. მათ დროს მეც კონსერვატორიის ვიყავი დეკანი, თითქმის 30 წელიწადი და სამეცნიერო საბჭოს მდივანი. ნოდარ გაბუნიას დროსაც. დიახ. ბატონობად, რომ დაუბრუნდეთ ისევ იმ ძველ პერიოდს, მაგრამ მიდრე ამაზე ვიტყვი, მინდა შევახსენოთ ჩვენ მსმენელს პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი 240-91-92, ამ ნომერზე შეგიძლია დაგვირეკოთ და თუ რაიმე ინფორმაცია მოგეპოვებათ ჩვენი კონსერვატორიის შესახებ, მის საწყის პერიოდზე, როდესაც კონსერვატორი ფეხს იდგამდა, დაგვირეკეთ, შეგვიხმიანეთ, საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებების მოსმენა. ახლა კი მინდა, რომ ერთი ნაწარმოები კიდე შევთავაზო. რამდენჯერმე ჩვენ ვახსენეთ უკვე, რამდენჯერმე პერიოდულად მონაცვლეობით იყვნენ ზაქარია ფალიაშვილი, დიმიტრი არაყიშვილი, ჩვენი საქციკადულო კომპოზიტორები, კონსერვატორიის დირექტორები, და ჩვენ გვაქვს უნიკალური ჩანაწერი. მე რეჟისორს ავთხო გაუშვას ეს ჩანაწერი. ეს არის დიმიტრი არაყიშვილის, დირიჟორობს საკუთარ ნაწარმოებს. ეს არის ინტერმეცო, გთხოვთ ჩართოთ ეს ჩანაწერი, თუ შეიძლება. ჩვენი ფონდის, რადიოს ოქროს ფონდის ჩანაწერია. დიმიტრი არაყიშვილი დირიჟორობს საკუთარ ნაწარმოებს.
ეს იყო დიმიტრი არაყიშვილის ინტერმეცო, ჩვენი ფონდის უნიკალური ჩანაწერი, თავად ავტორი დირიჟორობდა. დიმიტრი არაყიშვილი მოგეხსენებათ, რომ იყო არა მარტო კომპოზიტორი, არამედ კლასიკოსებიდან ყველაზე დიდხანს მაგარი იცოცხლა და თქვენ წარმოიგინეთ, ნუ ჯერ ერთი მომისმენი არა ერთ გზის. როგორც დირიჟორი, მისი ნაწარმოებებიც მომისმენია და იყო აი ჩვენი გამოსაშვები საგამოცდო, სახელმწიფო საგამოცდო კომისიის თავმჯდომარე. თავმჯდომარე, აი ჩვენი კურსის, ჩვენ დავამთავრეთ აი ოთარ ჩიჯავაძე და ლალა ღარანგოზიშვილის ცნობილი მუსიკისტოდნები იყვნენ. Ну, схобиц композиторების 52-ში დავამთავრე და ეს იყო თავმჯდომარე კომისიის. მე მინდა რადიოს მეილს შევახსენო, რომ ჩვენ დღეს საუბრობთ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით. ეს ჩვენი პირველი გადაცემაა და ჩვენი პირდაპირ ეთერის სტუმარი გახლავთ პროფესორი, ყოველთვის საყვარელი მუსიკის ცოდნე ბატონი გულბატორაძე. 240-91-92 ამ ნომერზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და მე მანიშნეს უკვე, რომ გარგახანია გველოდება მსმენელი, გისმენთ ეთერში ხართ. მოგესალმებით ჩვენო მარიკა, თქვენ სტუმარს დიდებულ მემატიანეს და თქვენ და ჯერ უპირველესად გაზაფხულის დათქომას გილოცავდა, მარტი ხომ ქალთა დღეა, დედის დღეა და ყველაფერი კარგს გილოცავდა. მერე მარიკა, მე თქვენთან დიდი სამადლიერება უნდა გითხრათ, რომ ეს პირველი გადაცემა მიუძღვენით კონსერვატორიის 100 წლის საიუბილეო თარიღს და მომავალი წელი კი ალბათ ჩვენი უნივერსიტეტის იქნება და უღრმესი მადლობა უნდა გითხრათ თქვენ სტუმარს, თქვენს მემატიანეს და ჩვენ საგანძურს, რადიო საგანძურს, რომ ჩვენ გვასმენინებთ და გვახსენებთ გასულ საუკუნის ოქროს ფონდსა და ოქროს პიროვნებებს და ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ. შეგიძლიათ დაგვირეკოთ 240-91-92. მე და ბატონი გულბათი კი განვაგრძელებთ საუბარს კონსერვატორიაზე. ბატონი გულბათი, ალბათ უნდა ჩამოვთვალოთ. დიახ, იმიტომ რომ აი პირველი თაობა იმ პროფესორების რომელიც საფუძველი ჩაუყარეს და რომლებიც მუშაობდნენ პირველივე წლებიდან მრავალი წლის მანძილზე კონსერვატორიაში. და ალბათ ბედნიერებაა, რომ ჩვენ ყავდა კადრები ქართული, არა მარტო მოწვეული სტუმრები და არა მარტო რუსეთიდან ჩამოსულები, არამედ ქართველები იყვნენ. ისა ჩამოსული პიანისტები მაგალითად კალბაზონი, ანა თულაშვილი, ვირსალაძე, ანასტასია ვირსალაძე. ეს ქართული საფორტეპიანო სკოლის ფუძემდებლებია. ტრუსკოვსკი, ლევ ტრუსტოვსკი, იოსიფ აისბერგის ფორტეპიანოს. მე ვოკალისტებში არა, ევგენი ვრონსკი, ოლგა ბახუტაშვილი, შულგინა, რიადნოვი, ეს ყველა ვილიშაუ ლედნიკი ეს ვიოლინო, მინიარი, კონსტანტინე მინიარი, ჩელო, ის კარგად მახსოვს ეს კაცი, ეს იყო სულხან ცინცაძის პირველი მასწავლებელი, რომელიც სწავლობდა დასაწყისში, როგორც ჩელოზე დამკვრველი. იპოლიტო იოანოვი, ბარხუდარიანი, ეს სერგო ბარხუდარიანი კომპოზიციაში, ფალიაშვილი, არაყიშვილი, კარგარეთელი, ეს თეორიული საგნები. კარგარეთელი რა სასწავლებლებ ბატონო გულბათ? თეორიული საგნები, ალბათ სოლფეჯიოს ხალ ზუსტად თეორიული საგნები. თეორიული საგნები, ხო. და კომპოზიციას ფალიაშვილი, არაყიშვილი ასწავლებდნენ? კი. იპოლიტო ივანოვი, ბარხუდარიანი. დიახ. იპოლიტო ივანოვი, ბარხუდარიანი, აი ესენი ასწავლებდნენ. ფალიაშვილი კომპოზიციას არ ასწავლიდა, არა თეორიულ საგნებს ასწავლიდა. ბატონო გულბათ, თქვენ ახსენეთ ჰენრიხ ნიეგაუზი, რომელიც ძალიან მჭიდროდაა დაკავშირებული საქართველოსთან, დიდი მეგობრობა აკავშირებდა წლების მანძილზე, აქედანაც მასთან ჩადიოდნენ და სწავლობდნენ ქართველი მუსიკოსები და ჩვენ ახლა გვაქვს უნიკალური ჩანაწერი, ეს არის ვიდეო ჩანაწერი, როდესაც ის ასრულებს სკრიაბინის ფურცელს ალბომიდან. აი ჩვენ შორის ნეგაუზი დაკავშირებული იყო საქართველოსთან ჯერ კიდევ მანამდე, სანამ კონსერვატორია გაიხსნებოდა. 16-18 წლებში იგი მუშაობდა თბილისის მუსიკალურ სასწავლებელში, აბა. რომლის მემკვიდრეც გახდა კონსერვატორია და ისიც ბუნებრივია დარჩა კონსერვატორიაში. ო, აბა, შემდგომ მისი ჩამოსვლები ეს იყო დიდი ზეიმი, ასე ვთქვათ. Ну да, ჩვენთვის მას
ჩვენთან შეხვედრები ჰქონდა, განსაკუთრებით დაუვიწყარია 40-იან წლებში ხშირად ჩამოდიოდა ხოლმე რამდენჯერ, დავსწრები ვარ მის კონცერტებს. ისეც მაშინ, აი 40-იანი წლების მეორე ნახევარი ძალიან სასტიკი დრო იყო. ასე თქვა, აგრძალული იყო მუსიკალური კლასიკის დიდი ფონდი და ეს უკვე მართავდა დახურულ კონცერტებს პედაგოგებისათვის, სტუდენტებისათვის, უკრავდა აგრძალულ ნაწარმოებს, მათ შორის სკრიავინის უკანასკნელ ოპუსებს, რაც ითვლებოდა, მოკლედ, დიდი გაუგებრობა იყო თავის დროზე. და ეს დაუვიწყარია. და ჩვენ ახლა მოვისმენთ სწორედ სკრიავინის ფურცელს ალბომიდან უკრავს ჰენრიხ ნეიგაუსი. ნეიგაუსი, უბადლო შემსრულებელი. თქვენ მოისმინეთ ალექსანდრე სკრიავინის ფურცელი ალბომიდან უკრავდა ჰენრიხ ნეიგაუსი, რომელიც ერთ-ერთი პროფესორი გახდა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიისა. თუ არ ვცდები, მანიშნებე, რომ არის სატელეფონო ზარი. გისმენთ? სატელეფონო ხაზზე, თუ არ ვცდები, უნდა იყოს გაკალბატონი მარინა ქავთარაძე, მუსიკის ცოდნე. ალო. მოგესალმებით, ქავთარაძე მარინა. მოგესალმებით, მე მარიკა. დიდი სიამოვნო. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში, რომელიც კონსერვატორიას ეძღვნება. ჩვენ ძალიან გვინდოდა თქვენ მობრძანებულიყავით პირდაპირ ეთერში, მაგრამ კონსერვატორიაში გაქვთ სწორედ ლექციები და ამაზეც მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. ქაუტ მარინა, თავარი ჩართვის მიზეზი, რაც არის დღევანდელ გადაცემაში თქვენი, ეს არის ის, რომ მომზადდა არაჩვეულებრივი წიგნი კონსერვატორიის იუბილესთან დაკავშირებით, 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით. თქვენ და ქალბატონი ნანა ლორია მუშაობდით ამ წიგნზე და როდის გამოვა, სად შეიძლება ამის შეძენა და რას მოიცავს მთელი ისტორია, ალბათ ხო, მასში შესული ქართული თბილისის კონსერვატორიისა? მოგახსენებ. Ну, დავიწყებ იმით, რომ წლევანდელი წელი საიუბილეოა ჩვენი კონსერვატორიისთვის, 100 წელი, ეს ძალიან ბევრიც არის იმისთვის, რომ დიდი დროა იმისთვის, რომ უმაღლესმა სამუსიკო სასწავლებელმა დაიმკვიდროს თავისი ადგილი ქვეყნის საგანმანათლებლო სივრცეში, მაგრამ ალბათ მცირე იმისთვის, რომ აღზარდოს გამოჩენილი მუსიკოსების ისეთი თაობები, როგორიც ჩვენს კონსერვატორიას ჰყავს აღზრდილი. ცხადია, რომ ამ თარიღთან დაკავშირებით დაგეგმილია ძალიან ბევრი საზეიმ კონცერტი, სამეცნიერო კონფერენცია და ამ თარიღთან დაკავშირებით მომზადდა და გამოიცა უკვე ის საიუბილეო წიგნი, რომელზეც მუშაობდით, რომლის ავტორებიც ვართ მე და ნანა ლორია. ხატორი დიზაინერი, რომელმაც ძალიან კარგად შეასრულა დასახული ეს ამოცანა, გახლავთ დავით ჯანიაშვილი. წიგნი არის ორენოვანი, ქართული, ინგლისური და ინგლისურ თარგმანზე იმუშავა მაია კაჭკაჭიშვილმა. ეს წიგნი ფაქტურად არის უხვად ილუსტრირებული, უფრო წიგნი ალბომია შეიძლება ითქვას, რომელშიც გამოყენებულია თბილისის კონსერვატორიის მუზეუმში დაცული ფოტო, დოკუმენტური მასალა, ახალი გადაღებული ფოტოები, ილიან კივარდი ჩვენი სტუდენტების და სხვადასხვა ისეთი ფოტოები. არქიმედე მაგლიერებით არავნიშნო ის, რომ გამოიცა ძალიან კარგი პოლიგრაფიულ დონეზე და დაფინანსება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ითავა და დიდი მადლობა მათ ამისთვის და ჩართული პროექტის კოორდინატორი იყო ქეთევან ბაქრაძე, რომელიც დიდი ღვაწლი გაწია ამ გამოცემის საქმეში. ნუ თვითონ წიგნს რაც შეეხება, წიგნი
ასე არის, ასე თქვა, დრამატურგიულად გააზრებული, შედგება ორი თავისგან, რომელთაც ერთმანეთისაგან ყოფს თბილისის კონსერვატორიის ყველა სპეციალობის წარმატებულ აღზრდა ახალი თაობის ძალიან სამბესტავი ფოტოგალერია, მათი სახელები რაც ალბათ ნებისმიერ წამყვან ევროპულ კონსერვატორიას დაამშვენებდა და ჩვენც ვამაყობთ მათი სახელები. პირველი თავი, და ვიწყებთ დღევანდელობით თხრობას კონსერვატორიის შესახებ, პირველ თავს ეწოდება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია დაარსებიდან 100 წლის თავზე. Да, აქ აღწერილია და მოთხრობილია იმ რეალობის შესახებ, რომელიც დღეს კონსერვატორიაში არის, მისი ფაკულტეტები, კათედრები, როგორც საშემსრულებლო, ისე საკომპოზიციო თეორიული მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ ამჟამად კონსერვატორიას ფართო საერთაშორისო კავშირები აქვს და ის არა მარტო საგამართლებო ინსტიტუტი, არამედ საკონცერტო ცხოვრების ცენტრიც არის და სამეცნიერო კვლევის ძირითადი კერაცაა საქართველოში. ამიტომ ეს ყველა მიმართულებები დავეცადეთ, რომ ყოფილიყო სულაც ასახული წიგნის პირველ მონაკვეთში. მეორე თავი წიგნისა გახლავთ ზოგი რამ კონსერვატორიის ისტორიიდან და იწყება თხრობით კონსერვატორიის დაარსების და სამუსიკო პედაგოგიის წინაპირობებზე. Да, ахиарис самаве тавшиари консерваторис шенобис историас, რომელიც განუყოფელია წადია ამ ჩვენი ცოცხალი ორგანიზმისათვის, რომელიც უშუალოდ პერსონალიებთან და ინდივიდებთან არის დაკავშირებული, რომელიც ქმნიდნენ კონსერვატორის ისტორიას. მოგეხსენებათ, ну, საქართველოში კონსერვატორიის დაარსებას წინ უსწრებდა ინტენსიური მოსკოვის თეატრული ცხოვრება, რომლის ეპიცენტრი ჯერ საოპერო თეატრი იყო. და თბილისში გასროლებზე ჩამოდიოდნენ საკუთო ცნობილი შემსრულებლები და არამატო მოგერები და მუსიკო შემსრულებლები და ჰენრიკ ვენიავსკი, ლეოპოლდ აუერი, ეგონ პეტრი, ანტონ რუბინშტეინი, სერგი რახმანინოვი, ვლადიმერ ჰოროვიცი და მრავალი და მრავალი სხვა. Да, ამავდროულად აუცილებლად უნდა ვახსენოთ ის მუსიკოსები და ჩვენ მადლიერებით მოვიხსენიებთ ორი ამ მუსიკოსთა სახელებს, რომლებმაც საქართველოში საფუძველი ჩაუყარეს ძალიან მდიდარ მუსიკალურ პედაგოგიურ ტრადიციებს. ამ პედაგოგთა შორის არიან პირველი ქართველი პიანისტი ალვის ბიზანდერის მასწავლებელი ლეონ იანიშევსკი, იგნაც მოშელესის მოწაფე ედუარდ ეპშტეინი, ვინიავსკის მოწაფე კონსტანტინ გურსკი, კუნაუს მოწაფე ფრანც კესნერი, მარმონტელის მოწაფე ალექსანდრე ნემეროვსკი, ლუციან კაპეს მოწაფე ლენი გუზიკოვი, ჩაიკოვსკის მოწაფე კლენოვსკი, იოზეფ ლევინი, როზა ლევინა და ასე შემდეგ. ცხადია, რომ აი მუსიკოსთა ძალიან დიდი ნაწილი რჩებოდა საქართველოში და ხსნიდა კერძო მუსიკალურ სკოლებს. ბევრი მათგანი მერე მოღვაწეობას იწყებს სამუსიკო სასწავლებელში, რომელიც 1917 წელს გადაკეთდა და ფაქტობრივად ოფიციალურად გაიხსნა როგორც თბილისის კონსერვატორია. აი ვინ იყვნენ ის პირველი პედაგოგები? სწორედ ესეც ალბათ საინტერესო. ბატონო გულბათმა ნაწილი ჩამოგვითვალა, ძირითადი ნაწილი ჩამოგვითვალა ამ პედაგოგების. აღარ დავიწყებთ მას ჩამოთვლა სპეციალობების მიხედვით, ძალიან საინტერესო სპექტრი გვაქვს ამ მუსიკოსებისა, რომელთა შორის არიან უცხოელებიც და ქართველებიც, ცხადია, რომლებმაც ძალიან მყარი საფუძველი ჩაუყარეს სწორედ მუსიკალურ პედაგოგიკას. Ну, ай თუნდაც ის რა დღეს, რომ მენიარ ბელურუჩევი სტუდენტები, მე კონსტანტინ მენიარ ბელურუჩევი, რომელიცაც ჩელოს კლასი ყავდა და რომელიც ასე ასე ვთქვათ დეფიციტური სპეციალობა შეიძლება იყოს დღესდღეობით, მაშინ არაჩვეულებრივი სკოლა ჩაუყარა საფუძველი და მის მოწაფეებს შორის იყვნენ რაია დარბუზოვა, ჟენიკ ცომიკი, ფიტერმანი, აშელევიჩი და მრავალი სხვა და ბარნადიშვილი და ის ჩელისტები, რომელთაც ასე ამაყობდნენ მოწველები წლების და თაობების მანძილზე, მასწავლებლების მანძილზე. ამ მეორე თავში, ну თუ გაინტერესებთ, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციაზე საუბარი ამ ტექსში, შევეცადეთ ფაქტურად აი ისტორიულ მოგვეთხრო
კონსერვატორიის იმ ასე ვთქვათ რექტორების ხელმძღვანელობის პერიოდების მიხედვით, რომლებიც სათავეში იყვნენ კონსერვატორიას, ხო? დიახ, ხალხმა ჩვენ შევეცდებით, რომ ჩვენ გადაცემათა ციკლში სწორედ ამ პერიოდებით წარმართოთ მომდევნო გადაცემები. ჩვენ ისე მიყოლებით არ გავაკეთებთ ამას, რაღაც შუალედებით გავაკეთებთ და შევეცდებით, რომ სწორედ ამ რექტორების მიხედვით დავაწყოთ, იმიტომ რომ თითოეული რექტორის მოღვაწეობის პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანია და არაერთი მუსიკოსი გამოდის მაგ დროს სამოღვაწეო ასპარესზე. ხო, და 18 რექტორი იყო და დაწყებული ნიკოლაევიდან დამთავრებული რეზო კიკნაძით, დრამატურგიას ციგნის ასე გვაქვსურიდან, ვიდრე ისევ დღევანდელობამდე. და პირველი თავი თუ დღევანდელობას ეძღვნება, მეორე თავშიდაც ვიწყებთ ნიკოლაევის პერიოდით და ვამთავრებთ ისევ და ისევ რეზო კიკნაძის რექტორობის დღევანდელი, ასე ვთქვათ, და მისი სიტყვებით. და მისი სიტყვებით. და რაც ეხება ბულო მონაკვეთ სიგნისა, მას თან დათული აქვს ყველა მიმართულების აკადემიური პერსონალის კოლექტიური ფოტოები, სიები, რომელშიც აღნიშნულია კონსერვატორიაში მოღვაწე იმ პედაგოგების და კონცერტმაისტერების გვარები, ვისაც ოდესმე უმუშავია თბილისის კონსერვატორიაში დღიდან დაარსებისა საიუბილეო სასწავლო წლის ჩათვლით, რაც ძალიან სწორედით შრომასთან იყო დაკავშირებული ჩვენი მხრიდან, ავტორების მხრიდან, რომ მოგვეპოვებია ეს ინფორმაცია და სულაც ყოფილიყო ყველაფერი აღნიშნული და ფიქრობ, აი ეს ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი საომალობისთვის 30-40-50 წლის შემდეგ, როცა დაინტერესებიან ისტორიით კონსერვატორიისა, ვინ მოღვაწეობდა და რანი ვიყავით, რაც ვაკეთებდით დღევანდელ დღეს. აი ასეთია დაახლოებით სტრუქტურა ტიგნისა, რომელიც უკვე გამოცემულია, მისი პრეზენტაცია დაგეგმილია იმ საიუბილეო დღეებში, რომელიც მაისის პირველიდან იგეგმება და ალბათ არავი გასაყიდი ეგზემპლარი ამდენსაც მე ვიცი, თუმცა ვერ გეტყვით ახლა ზუსტად ერთი ეს სასაჩუქრე მოკლედ გამოცემა არის გრანტის პარლებში, ფაქტიურად პროექტის პარლებში დაფინანსებული, ესე რომ სამწუხაროდ ესეთი ფართო შეძენას ვერ შეძლებ. შეძენას საზოგადოება ვერ შეძლებს. ინტერესებული მკითხველი და საზოგადოება სამწუხაროდ ვერ შეძლებს. მაგრამ აი რაღაც ინფორმაცია და მისი დათვალიერება ბიბლიოთეკებში შესაძლებელი იქნება, ვეცდებით რომ ხელმისაწვდომი მიიღოს ესე ფართო საზოგადოებისათვის მკითხველისათვის. უღურმესი მადლობა, ქაოტნო მარინა. მე იმედი მაქვს, რომ მომდევნო გადაცემებში ჩვენ გვესტუმრებით და უფრო დაწვრილებით ცალკეულ რაღაც დეტალებზე გვესაუბრებით. უღურმესი მადლობა. ვესაუბრებოდით მუსიკის ცოდნა მარინა ქავთარაძეს. დიდი მადლობა. ბატონობა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ესე იგი, კონსერვატორიის წინამორბედების შესახებ. ძალ კონსერვატორია 17 წელს და მანამდე არ იყო? როგორ არ იყო ბატონო? 1873 წელს აი ეს არის პირველი თარიღი საერთოდ მუსიკალური განათლების ისტორიაში საქართველოში, დიახ. აი ხარლამპი სავანელმა და ალოიზ მიზანდარმა შესანიშნა კონსტანტინე ალიხანოვმა, დიახ, საგუნდო კლასები გახსნეს, რომელიც შემდეგ პირველ მუსიკალურ სკოლად იქცა 1876 წელს და დაემატა, აქ იყო მაშინ საფორტეპიანო, ვიოლინოს და სოლო სიმღერის კლასები. თქვენ წარმოიდგინეთ, თეორიული დისციპლინები ისწავლებოდა და რომელიც შემდგომ გადაიქცა მუსიკალურ სკოლას. Тифлисское отделение русского музыкального общества, ასე ერქვა მას 1896 წელი. შემდეგ გადაიქცა, აი იგი 86 წლიდან მუსიკალურ სასწავლებლად და მისი პირველი დირექტორი იყო იპოლიტო ივანოვი, გამოჩენილი რუსი მოღვაწე კომპოზიტორი და მუსიკალური მოღვაწე, რომელიც თითქმის 18 წლის მანძილზე მუშაობდა თბილისში. 1891 წელს აი ოქტომბერში როგორც მოგვითქვა რუბინშტეინმა აი ფონდი შექმნა, რომელიც მიხედვით რომელიც დაფუძნებულად შეიქმნა ჯერ სასწავლებელი მცირე დარბაზი კონსერვატორიის პირველი მუსიკალური სასწავლებლის
პედაგოგები როგორ არ ვახსენო, სავანელი, მიზანდარი, ნეიგაუზი, თულაშვილი, აისბერგი, მინიარი. მეორე მუსიკალური სასწავლებელში, რომელიც 8 წელს გაიხსნა, 8 წელს მეორე გაიხსნა. ზაქარია ფალიაშვილი და აგრეთვე გიმნაზია. ჩვენი აი პირველი სკოლის გიმნაზია, სადაც აგრეთვე იყო მუსიკალური კლასები. Да პირველი მუსიკალური ბაზაზე, პირველი მუსიკალური სასწავლებელი ბაზაზე გაიცნა კონსერვატორია უკვე 17 წელს. ასე რომ აი ეს წინამორბედები, ეს სავანელი, მიზანდარი, ალიხანოვი საუცილებლად უნდა იყოს. და სწორედ აი ამ კონსერვატორიის, ჩვენი ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის 100 წლის იუბილეს მიეძღვნა ჩვენი ეს გადაცემა. შეგახსენებთ, რომ პერიოდულად ამ გადაცემაში ვარიაციებში მუსიკალურ თემაზე დაუბრუნდებით ჩვენ კონსერვატორიის ისტორიას. ახლა კი კონსერვატორიის ერთ-ერთი პირველი პროფესორის ანასტასია ვირსალაძის შესრულებით ვისმენთ ჩვენი ფონდის კიდევ ერთ უნიკალურ ჩანაწერს. ეს არის შოპენის ვალსი. დიდი მადლობა ბატონ გულბატორაძეს ჩვენთან სტუმრობისთვის და ამ საინტერესო საუბრისთვის. გადაცემაზე მუშაობდით ავტორი მარიკა ჩიჯავაძე, ხმის რეჟისორი გახდათ ინგა გურგენაძე და ინტერნეტით ჩვენი ეთერი უზრუნველყო ნოდარ კაცაძე. მაშასე შოპენის ვალს უკრავს ანასტასია ვირსალაძე. ვარიაციები მუსიკალურ თემაზე.